Roli daba da biz dre maestros garishe gi aqanchuls dges 95 tsali sheusruldeboda legendarul kartvel kompozitors megobrebi da misi musikis shemsruleblebi ixseneben da rats mtavari qola matgani tsdilobs rom ganumeorebeli qanchulis mtavari surveli sheusrulebeli arts dges da arts saukunebis shemdeg darches. Ay tu ormuzda atıslı smere gatsın tebiyan. Şem sürüle bi, dirijore bi, rone bi, şem müzik az da ukraven. Nu aset iyi ver auden obit. Rogorisi şu ikre batres. Maşin nu şeyizle ba, albat çayı kalosrom, şem şrom asarça uliya. Puçat da ama vedros rom me albat ragat nu karpe uli niçit. Viqavi dajildobuli. Ertsqa maxsus Hamburgshi viqavi da ik khumrobit mitkhra rom shen ki ak titkhans unda darcheo jero, magram ikneb maints rame moifikro ro sanam ik chamoslo chemtan mogitsevso ramenaidat gashematqobino ro ukraven tu ara qanchelso. Da gushin soret akhama taoba mas gatsa pasukhi amsenidan. Da უკვე ვიცით რომ 50 წლის შემდეგ აუცილებლად დაუკრავენ ყანჩელს. Თუ რამე გამოვდის, ეს არის არანორმალური შრომის შედეგი. Ეხლა როდესაც შემისრულდა 83 წელი და ნუ აღარა მაქვს ალბათ ის პოტენციალი, მაინც ცდილობ სულ ვიმუშაო, იმიტომ რომ როგორც კი ვანებებ თავს მუშაობას, უკვე ნუ არასასიამოვნო რაღაც აზრები მომდის. Şinagani samqaro khonda zalyan sakmot chaketili. Kholod gakhsneli khonda zalyan nakhlo megobrebtan es samqaro da musikats egetia gies. Musikas ara gies ara ak musika romels es etsit. Shampanyorit arian ragas qolotis ragas sevdiani ganqoba ikhsnalo mis musikashi simgherebshits ki aris es. Udidesi natsili chemi natsarmovebis tavdeba zalyan chuma. Ai es chume aris kidev chemtis zalyan dasapas. Germaniya şeso savdabavşiris dos spektakli gavagetet Germaniyashi chven da im gonorarit da kide mais gavamartva ras tanha da me gonis turvasa da iqida mankan persedis da im makai tsamovdit o tsamovdit telegze mevijeki sajase sazuramde da sazuramis khekha gadajeki khmeonta tavshde Sarsas bir momenti iyi görüntü sakartılıyordu. Tütün şimdisi bu bankayın tarafız. Bizi o adamiyani romeliz pozisyaz sulkmida. Այսան նշանակվում է თავის მოკան მუსიკით, მაგრამ ჩვენ გვახსოვს მისი საჯარო გამოსვლები და მისი პოზიციაც ასევე უკომპრომისო. Ანუ ეს იყო ადამიანი, რომლისთვისაც სიმართლის წინა საპირწონე არაფერი არსებობდა და ყოველთვის ეს მკაცრად აფიქსირებდა თავის პოზიციას. Რატო უნდა ამ რუსებს რომ ყველა მიცხოვროს ისე როგორც ისინი ცხოვრობენ და არ უნდათ ისე იცხოვრონ როგორც ცივილიზებული სამყარო არსებობს. გიასნაერ ხალხზე ზოგადად და პატრიოტებზე თავისი ქვეყნის უკვდავება თუ რამე არის, ეს არის რა, და რა უცნობად იჟღერებს ეს ყველაფერი რაც დაწერა არის უკვდავი. Ამას ჩვენი ჩემი მომავალი თაობა, იმის მომავალი თაობა უცნობად გაიგებს და ეცოდინებათ რომ არსებობდა როდესღაც ესეთი კაცი და სიმარტივისგან ყველაზე დიდ სირთულეს ქმნიდა შესასრულებლად, მაგრამ ყველასათვის საყვარელს. Thank you.
სიყვარულზე არ ვიტყვეს აქსიომა, მაგრამ აი მეგობრების მიმართ, ქუჩის მიმართ, ქალაქის მიმართ და ასე შემდეგ. ძალიან ერთგული გასაღებია. ძალიან ბევრი ხალხს ეხმარებოდა გია, ისე ჩუმად, ისე კი არა, იტყვეს ეძახიან ეს ქენი ისკი. ძალიან ჩუმად უხმოდეს, სხვა შორის ბევრი ის მისი გარდაცვალების მერე გამოირგვა ჩემსაც ბევრჯერ თქვა ეს თანხა ამას წაუღე, ეს თანხა იმას წაუღე, ეს ყოველგვარი აფშირების და იმის გარშე. თვითონ იყო უნივერსალური ყველა კუთხით. Თუ შეიძლება ჩვენ ავიღოთ სიმბოლო ძალიან მაღალი კულტურის მქონე პიროვნების, ესეთი იყო თვითონ. Da mis garşem, çünkü wins zür pasebe bıkavet, mis düş çünkü ganası itkoda, ayım ragat tüisebeps, romeli tıkvelas, çünkü iguakliya. Ben o titalerim, ben bu sıkas ve garda otarım, da hisset koğru, ayar eskumi betkine zalim. Ben oraya bu da şas, ben bir metri tadırım, ben bir metri tadırım, ben bir metri tadırım, ben bir metri tadırım, ben ისეთი რო ჩემ მუსიკა და ეს ერთადერთი ეს თქვა რომ ვიღაცა მკითხა მე მგონი არ მახსოვს თუ დაუკრავ 50 წელს მერე ჩემ მუსიკას ხო ესე მიყვილა არ მიცხოვია თუ შენ გასრულებ ხშირა შენ შეგიძლია იასებო